Thank you.
საკვად რაოფერვანი შეგეგია. საკვად რაოფერვანი შეგეგია. მე მინდა გიხსნას და უფრო დეტალურად ნამდვილად შევნახოთ. აი რაოფერვანი ვაზე საუბრობ და საინტერესო როგორი ინფორმაციის მიღების წყაროები და არის თუ არა ზოგადად რაოფერვანი მათი ინფორმაცია. რასაც გვეუბნება.
ის რამ გამოკვეთა ეს ტენდენცია რომ აჭარაში უფრო მეტად აქვს ხელმისაწვდომობა ვიდრე სხვა რეგიონებში ეს ალბათ ესეც საინტერესო იქნება სანამ დაგეშვიდებით, ალბათ დაემება ადამიანს დაინტერესებდა ამ კვლევის და რო გვითხრათ, რაც შეიძლება ამ კვლევის სრული კვლევის ვერსიის ნახვა თუ არის ამ შესაძლებელი. დიდი მადლობა.